მოგესალმებით. ამ ვიდეოში მე გასწავლით, როგორ შექმნათ აა გამოცანა, ტესტები, პატარებისთვის, რომლებმაც ჯერ-ჯერა წერა კითხვა არიციან. აა ეს გამოცანათ ტესტები შეიქმნება PowerPoint-ში. ამისათვის ჯერ გადსნათ PowerPoint-ი. სასურველია цаრიელი ფურცელი გქონდეს ამისათვის გადავდივართ საწისში ჰომ აქ არის ზედა მარცხენა კუთხეში ახალი სლაიდები დავაჭერთ ახალ სლაიდს და მოვძებნით цаრიელ ფურცელს მოუძებნით ფურცელს, რომელსაც აწერია ცარიელი და დავაჭერთ მაუსის მარცხენა ღილაკს. ზედა სლაიდს წავშლით და ამ სლაიდზე ჩვენ ვიწებებთ ეხლა ტესტი გამოცანების შედგენას. პირველ რიგში დავწეროთ უნდა გამოცანა. ამისათვის შედივართ insert-ში, გვერდჩასმა, მარჯვენა ზედა კუთხეში მოუძებნით bordarts chamoshlit da avirchevt chwentvis sasurveli peris shrifts. Ratko unde es shipti zalyan didia, amito brundebit ise v saqishe home da avirchevt vkat 24 shriftis zoma. Da vcert gamotsanas ავასწოთ აბზაცი რომ სწორად იყოს დედიკოს საჩუქარია რომ პეკე პარაზა ღულია ლურჯი 60 ათვია аба рахქვია აი ეს ჩვენი დაწერილი განოצნა არის პატარა ოთკუთხედში სადაც მაუსის ისარს მივიტანთ და რომ გაკეთდება 4 ისარი 4 მხარეს მიმართული მარცხენა ღილაკს დავაჭერთ ხელს არავუშოთ და აი ასე გადავათრევთ ამკურცლის ზედა კუთხეში შემდეგ აქ უნდა ჩავსვათ ჩვენ ყვავილების ასურველია, გიფ ყვავილები ჩავსვათ. მე ამიტომ წინასწარ მოვიძიე გიფ ყვავილები, გადმოვიწერე ინტერნეტიდან და წინასწარ მოძებუ ყვავილებს ჩავსვამ. ჩავსვათ მაგალითად გვირილა. კოპირებით წამოიღებთ და ჩავსვამთ ამ ჩვენ ცარიელ ფურცელსი. შემდეგ წამოვიღოთ ვარდი. ამასაც კოპირებით წამოვიღებთ ჩავსვამთ ამ ჩვენ ფურცელზე. დავასკოპებ და ზე ლამაზად და მესამე ყვავილი რა თქმა უნდა უნდა იყოს IA მარჯვენა ღილაკზე დაჭერით, კოპირებით წამოვიღებთ ამ IA-საც ხუდი ცოტა გავალამაზოთ ეს ცია, რადგან ფონით გვაკწამოხებული და შევიდეთ სურათების ფორმატში და აქ უამრავი ფორმა არის ჩვენ რომელიც მოგვეწონება, აი ეს დავსვათ უფრო ფუნებრივად გამოვიდა. ახლა დავამატოთ კიდევ ერთი სლაيدي. მიქვაქვს ის არის მარცხენა ზედა კუთხეში სადაც ახალი სლაიდები აწერია და უბრალოდ დავაწკაპებთ და ჩამოიშლება სლაიდი ჩვენ აქ უნდა ჩავსვათ მომტირალი ღიმილაკი თუ მოსავლე არასწორ პასუხს გასცემს არასწორ პასუხს დააჭერს ხელს მაშინ ღიმილაკმა უნდა იტიროს თუ სწორ პასუხს დააჭერს ხელს აშის შეძახილით უნდა გაამხნევოს მოსავლე. მე ეს ღიმილაკებით მაქვს მოძიებული. აი ჩვენი მომტირალი ღიმილაკი, ამასაც კოპირებით წამოვიღებ ნარჯვენა ღილაკზე. და პირველ დამატებულ სლაიდში ჩავსვამ და გავადიდებ მთელი სლაიდის ზომაზე მეთელი ფურცლის ზომაზე გავადიდებ ამ ჰიმილაქს. შემდეგ კიდე დავამატებთ ერთ სლაიდს. შევდივართ საწყისში, ახალი სლაيدي, ისევ დავაჭერთ ხელს, ისევ წარიელი სლაيدي გამოვა. აქ კი მომღიმარი პოზიტიური ღიმილაკი ჩავსვათ აი ჩვენი მომღიმარი პოზიტიური ღიმილაკი ჩავსვით ღიმილაკი ბავშვებისთვის პოზიტივის მიმცემი რომი ყოს ამისათვის შევიდეთ ანიმაციებში და მოდი ანიმაციებში ფიгура მივანიშნოთ რომ უცებ გამოვიდეს შემდეგ ანიმაციების არკმელში სადაც არის სურათი 2 აწერია, მარჯვენა ხილაკს დავაჭერთ, ჩამოშлил ფანჯარაში, მოვნიშნავთ დაჭერა წინასთან ერთად. შემდეგ მოვნიშნავთ კიდევ დავაჭერთ მარჯვენა ხილას და ეფექტების პარამეტრში შევდივართ. ეფექტების პარამეტრში ხმა უნდა მივცეთ ჩვენ ამ ღიმილს, რომ ბავშვები პოზიტიურად განაწყოს. ჩამوشリット და აბლოდიზმენტი. აი ამას მივცემთ. აი ასეთი ხმა ექნება. ახლა ეს როგორ გადავანაწილოთ? ბავშვი თუ გვირილას დაჭერს შევიტეთ უნდა ინსერტში და აქ სუაში არის დედამიწის ფიგურას გარს ბმული აწერია დავაჭერთ მარცხენა ღილაკს და ჩამოსვლილ ფანჯარაში გარანტების დოკუმენტი დავაჭერთ ამას და მივანიშნებთ არასწორ პასუხზე მეორე სლაიდს აი ეს არის მეორე სლაიდი თუ ვარც დააჭერს ბავშვი, ისევ ინსერტში და აი ამ დედამიწის ბმულს დავაჭერთ ჩამოსვლილ ფანჯარაში, ისევ მეორე სლაიდს მიუთითებთ, რადგანაც არასწორი პასუხია. ხოლო შესაძაც ბავშვი დააჭერს სწორ პასუხს, შევიდივართ ისევ ინსერტში, ისევ დედამიწის ფორმას даваჭერტ ბმული რომელსაც აწერია და ჩამოშლილ ფანჯარაში მიუთითებთ слайड्स 3-ს. შემდეგ ვაჭერტ ამ ღიმილაკს ხელს, მომtirал ღიმილაკს. ისებს შევდივართ ბმულზე, რომელიც დედამიწას ძალიან ગავს. დავაჭერტ მარცხენა ღილაკს და მოვნიშნავთ პირველ слайდს. რადგანაც არასწორი პასუხის შემთხვევაში პირველ სლაიდზე უნდა დაბრუნდეს ჩვენი ტესტი. შემდეგ აქ დავამატოთ კიდევ ერთი სლაيدي, საწყისში შევდივართ, ვამატებთ ერთ სლაიდს, რომ მეოთხე სლაيدي გავხადოთ და შევდივართ მესამე სლაიდში. ისევ insert-ში და აი ამ მულთან მივდივართ მარცხენაhfillax-ს ვაჭერთ და მომდევნო სლაიდს ვირჩევთ მე-4-ე სლაიდს და დავაჭერთ. ისე რომ მე-4-ე სლაიდზე უნდა გადავიდეს ახალი გამოცანა უნდა დაიწყოს. მოდი ჩავწეროთ ახალი გამოცანა ვიწებთ თავიდან. აა შევდივართ insert-ში კიდე ჩასмам. შემდეგ მარჯვენა ზედა კუთხეში forward ვაჭერთ მარცხენაhfillax-ს ჩამოშლილ ფანჯარაში ვიtorchაცასურველი ფერის შრიფტს. ახაც დიდი ზომისაა ეს შრიფტი. შევდივართ საწquisში და ავირჩევთ შრიფტის ზომას, ალბათ 24-ს. დავწეროთ შემდეგი განაცანა. ტყეში ცხოვრობს კოდი ხურავს საწვიმარი როგორც ფარჩევთ შამიანს დასაკვებს რა ყოფილია მომნიშნავთ ამ ჩვენს ატარა გამოცანას, მივიტანთ ისევ მაუსის ისარს, როცა გაკეთდება 4 ისარი ოთხ მხარეს მიმართული დავაჭერთ მარცხენა ღილაკს, არავიღებ და ისევ გადავატრევთ ზემოთ, აი სლაიდის ზემოთა მხარეს. ახლა აქ უნდა ჩავსვათ ჩვენ ფოტოები. ჩემს მოძიებულ ფოტოებში მე მაქვს სოკო, რა თქმა უნდა. კოპირებით მარცხენა ღილაკზე დაჭერით ჩამოშლილ ფანჯარაში მოვნიშნოთ კოპირებას და გადმოვიტანთ face ღილაკით ამ ჩვენს გვერდზე. შემდეგ წამოვიღოთ კიდე სხვა ფოტო, მაგალითად მარწყვი. მარჯვენა ღილაკზე დაჭერით, კოპირებით, ჩამოშლილ ფანჯარაში კოპირებით და შემდეგ ჩვენს არიელ ფურცელზე ფეის ღილაკზე დაჭერით გადმოვაქვს მარწვიც ახლა გადმოვიტანოთ წაბლი მარჯვენა ღილაკს ვაჭერთ კოფს ვეძებთ და შემდეგ ისევ მარჯვენა ღილაკზე დაჭერით ფეის ღილაკით გადმოვაქვს დავაპატარაოთ ის რომ ერთმანეთს არunda უშლიდეს ხელს ეს ფოტოები, თორემ პასუხების გაცემის დროს წავაწყდებით უხერხულობას. აი, არც ერთი ერთმანეთს არ მოხვდება ზღatia. მოდი დავამატოთ ჩვენ цаრიელის слайდები. მოდი სამი სლაიდი დავამატოთ. ჯერჯერობით ახლა ჩავსვათ ისევ მომтираლი ღიმილაკი. წამოვიღოთ ჩვენი მომтираლი ღიმილაკი ისევ კოპირებით. ჩავსვათ ამ გვერდზე და გავადიდოთ. გავადიდოთ ფაილის ზომაზე. Şimdi წამოვიღოთ ჩვენი 02 ღიმილაკი. ესე. ისე ვიselectedValue როგორც პირველ შემთხვევაში. ახლა, როდესაც ბავშვი ბავშვიarastor პასუხს დააჭერს ხელს, შევდივართ ისევ ინსერტში, ჩასმავთ აი ამ ბმულს, რომელიც დედამიწას ძალიან კავს და ავირჩევთ მე-5-ს ლაიტს. სოკოს შემთხვევაში ავირჩევთ მე-6-ს ლაიტს. და ცაბლის შემთხვევაში ავირჩევთ ისევ მე5-ის ლაიტი. ახლა როცა არასწორი პასუხია, ამ შემთხვევაში უნდა ავირჩიოთ შევდივარ დამბუნზე და ავირჩიოთ მე4-ის ლაიტი, საიდანაც დაიწყო ეს გამოცანა. იმიტომ რომ უკან დაბრუნდეს და ახლიდან თავიდან უპასუხოს ბავშმა განოჩანას აი ამ სლაიდის შემდეგ დავაცკაპებთ მოინიშნება ამ ბმულში შევდივართ და მომდევნო სლაიდს ვირჩევთ მეშვიდე სლაიდს აკად ჩავსვათ პოზიტიური დრო მიყოს, ტაშის ხმა ისმოდეს. შევდივართ ანიმაციებში. ჩამოვშლით ანიმაციების פანჯარას. დავაჭერთ ფიგურას, რომელიც გვინდა, იმას დავაჭერთ, მაგრამ ეს ფიгура რატომაც უფრო კარგად მუშაობს, მე უფრო მომწონს. შემდეგ გადავდივართ ანიმაციების არკმელსში. გავხსნით ანიმაციების არკმელს, მარჯვენა მხარეს სადაც არის ფოტო დადებული, ჩამოვშლით და დაწება წინასთან ერთად მეორეს მოვნიშნავთ, ისევ ჩამოვშლით, ეფექტის პარამეტრებში შევდივართ და ვაძლევთ აქ ხმას აბლოდიზმენტი. აქ მრავალი ხმა თქვენ მომიწკინდა ის მეეცეთ, მაგრამ ეს კარგად მუშაობს. და ბოლოს слайდზე დავსვათ ავშებისთვის საყვარელი გმირი, ისიც ქიფ პოტოთი, ფიფქია. კოპირებით წამოვიღებთ ამ ფოტოსაც, ფეისით ჩავსვამთ, გავადიდებთ მთელ ეკრანზე. ხმა რომ კონდეს ამიტომ შევალთ ანიმაციებში აა მო Униშნოთ ისევ ფიгура მარჯვენა მხარეს ანიმაციების არკმელს გავხსნით მარჯვენა მხარეს ფოტო სურათი რო აწერია ჩამოშლით დაწება წინასთან ერთად მო Униშნავთ იმ შემდეგ შევდივართ ეფექტების პარამეტრებში და მივცეთ ხმა. აპلودისმენტი. შემდეგ შეაფასებს ასე ჩენი ფიფქია. ახლა ვნახოთ რა გამოგვივიდა ჩენი სახალისო ტესტი. შევდივართ მაღლა слайდ შოუში. შემდეგ დასაწყისიდან მარცხენაზე და კუთხეში დავაწვებით დასაწყისიდან და იწება ჩვენი ტესტი. დედიკო საჩქარია რომ დგება გაზაფხულია, ლურჯი 60-იათი, აბა რა ქვია? და ბავშვი აჭერს გვირილას ხელს. ღიმილაკი ტირის. შემდეგ აჭერს ამომtiral ღიმილაკს ხელს, ბრუნდება ისევ პირველ გვერდზე. ваჭერს вардс ხელს ღიმილაკის ევტერის რადგანაც არასწორი პასუხია ვაჭert ღიმილაკს მაუსის ღილაკს და შემდეგ სწორ პასუხზე ბავშვი აჭერს ხელს და ღიმილაკი პოზიტივით გამოდის ვაჭert ამ პოზიტიურ ღიმილაკს ხელ მაუს და ახალი გვერდი გამოვიდა ეში ცხოვრობს ქუდი ხურავს აწვიმარი როგორც ვარჩევთ შხამიას და საკვებს რა ყოფილია ბავშმა დააჭירה მარცხს მაუსი ღიმილაკმა იტირა შემდეგ ღიმილაკს ვაჭერთ მაუსთან ვbrunდებით ისევ იმ გვერძზე სადაც გვიწერია შემდეგი გამოცანა შემდეგ ბავშვმა დააჭירה წაბლს და არასوري პასუხია და ღიმილაკმა ისე ვიტირა ვაჭერთ ღიმილაკს მაઉસ და ისევ ბрунდებით ჩვენს გვერდზე საიდანაც იწება ეს გამოცანა ბოლოს დააჭირა სოკოს ხელი და მოდის პოზიტიური ღიმილაკი დააშით და ამ ღიმილაკზე დაჭერით მათი საყვარელი გმირი ფიფქია ხვდება ამ ბავშვის დაშით აი ეს იყოს სულ ჩვენი ა პატარა გამოცანა ტესტი, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს პატარებში, გისურვებთ წარმატებებს.